მაქსიმალურად მეგობრებო, ყველას მე ორდაუპი და დღეს მე წარმოგიდგენთ Fortnite-ს მეგობრებო. მოკლედ სათაურიდან მიხვდებოდით, რომ დღევანდელ Fortnite-ში არ გვექნება თამაში მეგობრებო, ანუ არ ვითამაშებთ. და მიხვდებოდით სათაურიდან, დღეს მე განხეთქეთ მეგობრებო, ჩემ ახალ აკაუნტს და ჩემ სკინებს მოკლედ დავიწყოთ. ეს მე ყველაფერს განახებთ. მოკლედ Battle Pass-ი, ანუ ჯერ სადამდე ვარ? 18-მდე ვარ, მაგრამ დაიკიდეთ და კარგი 3 2 1 და აი ესაა ჩემი სკინები. აი ეს მეგობრებო და ეხლა ყველაფერს დაგათვალიერებთ რა თქმა უნდა. მოკლედ ხო ეს არის მეგობრებო დრიფტის სკინი, ალბათ იცით ეს სკინი მეგობრებო, აი ეს. ეს შემდეგი არის რა ქვია N4-ი, ესე ძალიან მაგარი სკინია. შემდეგი არის მეგობრებო Elite აგენტი, ანუ სახელები დამავიწყდა მეგობრებო აგენტიო, ანუ ხო, ესაა მეგობრებო Blue Team Leader, ანუ ეს ძალიან მომწონს ეს სკინი. Look chat-ი იცით მეგობრებო, ამ სკინით თამაშობს ხოლმე. შემდეგი არის მეგობრებო Black, ანუ Black Heart-ი, ანუ ეს გამოვიდა მერვე სეზონში, მერვე სეზონის Battle Pass-დან იყო. ეს დამაქსულია, ანუ ეს სკინი. შემდეგ აუნახეთ, ესეც მაგარი მღეთი სკინია მეგობრებო და დამთანხმებით. სახე ერთუთით კალამითი არის ეს სკინი, ლეგენდარია ესეც რა თქმა უნდა. შემდეგ არის რა ქვია კარბიედი, ანუ სახელები მეგობრებო დამოვიწყდა რა. შემდეგი არის მეგობრებო Dark Wagger-ი, ესეც მაგარი კაი სკინია. ესეც დამაქსულია, ნახეთ მეგობრებო, ესეც მაგარი მღეცია. ამის სახელი რა იყო? ჰიბრიდი. შემდეგ არის ეს სკინი, ძალიან მაგარი სკინია. Push-it. რა ქვია მას? Lynx-ი ხო. შემდეგი Ragnarok-ი, ყველასთვის საყვარელი სკინია ალბათ მოგწონთ, ესეც დამაქსულია. შემდეგი არის მეგობრებო Rose Team Leader-ი, ანუ Save the World-ის სკინია, Save the World-ით მაქვს დამავიწყდა რომ ეთქვა. შემდეგი არის რეპერი, The Rapper-ი, ესეც სკინია მეგობრებო, ანუ ვინც Fortnite-ს ამშობთ, გეცოდინებათ სკინები, მაგრამ მაინც განხებთ. შემდეგი არის რა ქვია Warranty, ლეგენდარია, ესეც კაი სკინია. რა ქვია Zenith არის შემდეგი სკინი, აი ესეთი. არ მომწონს სიმართლე გითხრათ ეს დიდად. ესეც კაი სკინია მეგობრებო. რა ქვია Battle რა ქვია Hawk-ი, ესეც კაი სკინია სიმართლე გითხრათ. ეს არ მომწონს. რა ქვია მას DJ Yonde-ი. არ მომწონს ეს სიმართლე გითხრათ. მაგრამ ძალიან თუდით არა. Das კარი შემდეგი სკინია ეს. ესეც კაია მოკლედ. Ember შემდეგი სკინი, ეს დამაქსულია ეს, ანუ სკინი. Fably წითელ ქუდა მეგობრებო, ეს ანუ ესეც სკინია და ეს ძალიან მაგარია. Giddy Up-ი, ანუ ეს სკინი ალბათ გეცოდინებათ, მაგარი გადაობაა იმენა. შემდეგ არის Hunters-ი, ანუ Ragnarok-ის გოგოა რა, ეგრეთი პონტია. ეს იყო, ხო. შემდეგ არის მეგობრებო Mission სპეციალისტი, მისიონების სპეციალისტი მოკლედ, ეს სახაძროს კაცის პონტია რა. და ეს კოსმონავტისა NASA ხატია, NASA წერია სადღაც ასაკონი. თუ დამოუწყდა აღარა წერია. ხო? Banana მეგობრებო, ფელი ყველასთვის საყვარელი, ძალიან მაგარი სკინია ესეც. შემდეგ არის მეგობრებო Powder-ი, ესეთი სკინი. ესეც ძალიან მაგარი სკინია, Red Line-ი არქვია, ხო? Red Line, ხო, ესეც კაი სკინია ძალიან. შემდეგ არის მეგობრებო რა ქვია Rogue აგენტი, I am Gogo სკინის პონტია მეგობრებო, აი აგენტი. მაგრამ ეს Rogue-ია. Rock არის შემდეგი მასწავლებლის სკინია, სიმართლე გითხრათ, ეგრე გავს. Rust Lord-ი არის შემდეგი, აი ესა. Epic-ია თუ Ray აღარ მახსოვს დამოვიწყდა ერთწუთით. Epic-ია ხო ესეც. შემდეგ არის მეგობრებო SGT Winter-ი, ანუ ეს არის მე-7 სეზონისა მგონი თუ არ ვცდები, მე-7 სეზონია ხო? ის თოვლი და ისინი იყო ესეთი, თოვლის ბაბუის კაცია იმენა. ოპა, ესე ძალიან კაი სკინია, ალბათ მოგეწონებათ ერთუთით. Siden Winder-ი, აი ესე ძალიან კაი სკინია, ჯარის კაცის ისა სკინი ეს. რა ქვია Selge, აუ ძალიან დიდი სახელია მოკლედ მეგობრებო. შემდეგი არის Sunstrider-ი, შემდეგი არის Kingueni, აი ეს. შემდეგ არის თოვლის კაცი, თროგი.
შემდეგი არის რა ქვია wingman-ი და zoe. TikTok-ში ლეგენდარი და ეპიკები მაქვს რა სკინები და მე აი ამ სკინით ვთამაშობ და მოდით ახლა სხვა დავიყენოთ. აი კაი რო იყოს რა. მოდით დავიყენოთ რომელი დავიყენოთ ძალიან ბევრი არის. მოდით კაცი ბიჭის იყოს, ბიჭის სკინი და აი ეს დავიყენოთ მოდით. ეხლა მეებს განახებთ რა, ანუ სახელებს აღარ გეტყვით, აი უკან ზურგ ჩანთებს რა. ესეთია ერთი მეგობრებო, ესეთია dark matter-ი. ეს ძალიან მაგრამ მევასება ეს უკან რო არის. ესეც კაია, wings-ი, ანუ ფრთები. ანუ ლამაზებს განახებთ რა, ეს უფრო გოგოსია რა. რა ქვია, free ტიპაში იყო ისინი. ეს არის გველის მეგობრებო, კობრასი. და რა თქმა უნდა, ყველას მერჩევნია ეს მე. შემდეგ არის PKX-ები მეგობრებო, ეს ძალიან კაი PKX-ები მაქვს, ეს Rift Edge-ი. ესეც კაი სკინია მოკლე, სკინი კი არა, PKX-ია. ესეც კაია მეგობრებო, ესეც მაგრამ მომწონს ეს სკინი. და მოდით ეს დავიყენოთ, ეს ამებს განახებთ, ვცებ. აი მეგობრებო, ეს diaful skin-ი. აი ესე ძალიან ლამაზია. ესეც ძალიან ლამაზია მეგობრებო, რა ვიცი, მაგრამ ეს მიჩვენია ყველას. და მოიცად აი ამ skin-ით ვიყოთ მეგობრებო. მოკლედ უკან გვეყენოს აი ამ skin-ის შესაფერისები მინდა გავაკეთო რა მოკლედ და კარგით ამას ეს ყენოს. PKX-ი აი ეს ალბათ მოგწონთ თუ ეს თუ ეს კარგით ეს იყოს მოკლედ. აი მეგობრებო ეს გლაიდერები, აი შეაფასეთ ყველაზე ბოლო არის ეს, მაგრამ მე ეს მომწონს. კი არა, მე მომწონს აი ეს მეგობრებო. ბიჭის სკინისთვის მომწონს აი ეს. სვარმი და გოგოსთვის აი ეს. ანუ გააჩნია გოგოს სკინს რა. ამას ვიყენებ ხოლმე მე, ანუ ეს ჩოლებრივი ისინი, გები. კარგით მეგობრებო და მოდით აი ეს დავიყენოთ. თუ ეს common-ია ისე. თუშეთ. არა, ეს ჯობია. ეს ჯობია მართლა. ესენი მეგობრებო დაშვების ისინი მეგობრებო რა სილამაზეები თუ რაღაცები როა რა მოკლედ. ესეც არაა ცუდი. აი ეს მოიცათ. კარგით, აბა ეს ნახოთ. რატო არ იცვლება? აი. გამოსწორდა, გაიბაგა ალბათ რაღაცა. კარგით, ეხლა ეს ვნახოთ. ეს ჯობია მეგობრებო, თუ ეს. თუშით. არა, მგონი ეს ჯობია ყველას. ხო, ეს ჯობია. და ეხლა მეგობრებო, ცეკვებს განახებთ. პირველი არის აი ეს breakdown-ი, ეწუთით. ანუ ამებს განახებთ მეგობრებო, რაც ამ პირველი მეებზე მაქვს. Orange Justice ეს მეგობრებო ალბათ ყველა მიცით ეს ცეკვა. Hype. Hype. Guys. Take the Ellie. ეს კარმა, იცით ეს ალბათ. ეს გამარჯობა მეგობარო, hello friend, ესეც კაი სკინია. ეს მომწონს ძალიან კიდე. და ეს ტირილი. და ეს best mates ეს ხო იცით რა, ანუ ალბათ ეს ცეკვა. კარგით, ეხლა მოდით აი ეს ვნახოთ რობოტის. აი ეს ეგლიც გვაქვს უბრალოდ. კონგა ეს იცით წირო, ანუ წინ მიდის ხოლმე ეს. cat flip-ი ეს მაქვს. ანუ ეს მათემატიკა. ლოგიკა. ესეც მაგარი გადავა. best mates ეს არის. Get funky. ეს hype-ია. Is go to time ეს იცით ალბათ მაგარი გადავა. Keep it below ესეც ისე რა, ეს აი ეს დებლობა. არ მომწონს. ეს არ მომწონს. ნანა.
ესეც მაგარი გადაობაა. რა ასტრაფებს მე რა და მე ისე ვანელებს და მე ისე ასტრაფებს. ეს არ მინახე ხო? ბრიგდაუნი. ეს orange dust-ი, ეს მაგარი გადაობაა პოპკორნი. ეს არის რანგიმენი ხო? სიმერი ეს შოუ ეს ცით ალბათ. არ მოწონს სიმართლე გითხრათ ეს ეკვაც. ესეც დებლობა, ეს კაია. ხელებს როად კაცუნებს იმენა ხაც. ხო არ გადავა. მე რაღაცა საკეთებს. ეხლა ეს ამას რა ქვია დამოუტყდა swipe-ით. ეს karma, take is eli. მაგარი საქმე იმენა. Wiggly ეს you are someone ესეც მაგარი გადაობაა. ეხლა ეს ჩოლებრივი ემოუჯებია, ასწევს რაღაც ხოიცით. აი ესეთი. ეს gentleman's debby, მადლობაო. ეს golf club-ი ტაშის დაკვრა. ეს სალტოა მგონი თუ ხო, ესეც ეს სალტოა. Hello friend, ეს უკვე uncommon-ია. punch up-ი კარატეზე დადის ეს რეგალ ვეივი ეს ნახე მე კარატეზე დადის მე ლოლ ეს რესპექტი ხელები გააკაცნო სალუტი ეს ხო ეს მაგარი რაღაც ისაა ემოუთი აქ მეგობრებო სხვადასხვა იმეებსაც წევს მარტო შვიდს არ წევს ეხლა უყურეთ ეოფოკ აი ეხლა რა და ნუ ცulis ხოლმე რა მე ამაზე ეს უნდა დავიყენო. ეს კარგით ახლა შემდეგი ვნახოთ მეგობრებო. ეს emote ვნახეთ ხო? შემდეგ არის ტირილის waterworks-ი, როტირის. ეს არის wavy, გამარჯობაო. Yay. ეს ყველაზე მაგარი გადაობა იქ. ეხლა მეგობრო განახებთ იმ სკინებს. ანუ სკინებს კი არა და ხო იცით რა რო იხატება ხოლმე მოკლედ გოგოსთვის სხვადასხვა სკინები მაქვს მოკლედ წითელი ლამაზია და შავი მიყენია ხოლმე ყველგან თითქმის და რა ვიცი მოდით ახლა ეს დავაყენოთ არა ერთ თვით ამ მანქანისთვის დავაყენოთ შავი იყო შავი ეს რისია ხო ეს პისტოლი თოფების აბა ეს ვნახოთ. აი. ცუდი არაა მეგობრებო ეს დავაყენოთ. ეს შოტგანისთვის, წითელი დავაყენოთ შოტგანისთვის. SMG-ისთვის სხვადასხვა დავაყენოთ მოდით SMG-ისთვის ეს იყოს. ოპა, heavy sniper-ებისთვის. ამას არა, მოდით ამაზე ეს დავაყენოთ. SMG-ზე დავაყენოთ. ეს ცოტა მაგარია ძალიან. კარგით SMG-ზე რა დავაყენოთ. აჰა იყოს ეს რომლისა პისტოლეტისთვის რა დავაყენოთ. არა ეგ არ მოწონს არც ეს კაი. სიმართლე გითხრათ ეს მაგრა თუ ხდება ეს დავაყენოთ მოდით. დამშვილდის არისთვის დავაყენოთ წითელი. ერთ წუთით ამონახოთ სხვაც. წითელი დავაყენოთ მოდით ხო და მოკლედ ეს ისინი ანუ ლობიში რო ეხატება ხოლმე რაღაც სურათები და ეს რანდომი არ მინდა ერთს დავაყენოთ მოდით მეგობრებო და ეს მომწონს მე ერთით აი ეს კაია ძალიან აი ესეც კაია ესეც სხვადასხვა ისინია მეგობრებო მოკლედ და კარგით ეს დავაყენოთ რა ქვია ამას სახელი დამოუწყდა მეგობრებო აი მესმერის ანუ ეს ხო იცით მეგობრები ხდება. ესეთია ჩვენი სკინი მეგობრებო, სახელმწიფოა ატყს ანუ ტირე დოპი თუ გინდათ დამამატეთ მეგობრებო. ვიბაქს ამთხოვთ 0 მაგ მაგრამ სეივზე ვორლდი მაგ. ყველაფერი ეს იყო მეგობრებო მოკლედ ჩემი სკინები, იმედია მოგიწონებათ. და რა ვიცი, მადლობა ყურადღებისთვის და შეგვხვდებით შემდეგ ვიდეოში და დღევანდელი ლაიქ მიზანი კი არა. აუცილებლად მეგობრებო 5 ლაიქს, ანუ შემდეგ ვიდეოსთვის და ნახვამდის. მადლობთ რომ მიყურებთ.